ერთი ნაბიჯი არ დგამს სოციალური ასე იგი კრიზისის თავიდან ასაცილებლად ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მთლიანად თავის თავზე თავის ინტერესებზე მოირგო საარჩევნო კანონმდებლობა, რომელიც აძლევს საშუალებას ისევე როგორც ნაციონალურ მოძრაობას აძლევს საშუალებას უშრომელად და ურეიტინგოდ შეენარჩუნებია ძალაუფლება. შესაბამისად, აქედან ერთადერთი გამოსავალი, რომ სახელმწიფო არ დაიშალოს, საერთოდ არ დაინგრეს და არის ის, რომ შეიქმნას ახალი პოლიტიკური გაერთიანება. დემოკრატიული მოძრაობა მართავს კონსულტაციებს ყველა არასაპარლამენტო ოპოზიციასთან, ვისაც ამის სურვილი ქონდა. კონსულტაციები მიმდინარეობს. Imastan da kaşirebi tura konfigurasyon zadgeba demokratikli muzdurba tütmertelobi zadgelobi arçınlebi tüs ama su aklıs mamvalşı şehit kurt. Dana çe niwansebze ubralot imperiyo çirudesat konsultasye bi mimdinare os alim açın ya marte bulat komentarız gaket. Konsultasyiz rejim şi tresa suart şuend da erterti mosur ne bu elaze meta dalbat sonra da halime marjön bevardi metoru vatsno beyrebit mart vatsno va metabze şu en kuğ anaşı demokratiyiz kanıtare bas mral parti ulobiz kanıtare bas autsil და საჭიროება რაღაცა ტიპის გაერთიანება, რომელიც კონკურენციას გაუწევს ხელისუფლებას, მოვა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში და ზოგადად ქვეყანა განვითარდება სულ სხვა მიმართულებით, ვიდრე აქამდე იყო. ამარჩევნების ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც დაახლოებით ნახევარი ამორჩევლის არის იმედგაცრუებული ქართული ოცნები და ხმას არ მისცემს ნაციონალურ მოძრაობას. შესაბამისად, თუ მოახერხეთ ერთი მსხვილი ცენტრის ჩამოყალიბება, მაშინ ეს ადამიანები მოვლენ და მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას დაგვიჭერენ მხარს. თუ ჩვენ ვერ ჩამოყალიბდი და იქნება ცალკეული პარტიების გამოსვლა, მაშინ ეს ადამიანები ჩათვლიან, რომ მათი ხმა არის დაკარგული და დარჩებიან სახლში. ანუ ეს არის ძალიან მარტივი არჩევანი.